სამედიცინო რუბრიკას დრო. დიახ, ჩვენი სამედიცინო რუბრიკა ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტკატე. ნუ რუბრიკის დროა, მეგობრებო, და მე მინდოდა რომ მოიხსენებინა, მაგრამ მოგახსენებთ მაინც, რომ ჩვენი რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტკატე. რუბრიკას წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტკატე. გამარჯობა. გამარჯობა, თამარ გობახიძეთ შემოგვიერთ და ძალიან საინტერესო თემაში არჩია დღეს თამარმა. აბსოლუტურად მისი იდეა იყო ეს, რომ ამ თემაზე გვესაუბრა და თამარ, მე გაძლევ ყველანაირ, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებას, რომ გენდობი, რომ წარადგინო ეს თემა და მეც შეძლებს დაგვარად ჩაგერთვებით. კი ბატონო, მოგესალმებით მეგობრებო, მოესალმები ჩვენს მაყურებელს. გამარჯობა გოგონებო, საკმაოდ რთული გზა გამოვიარე. მაქვს ორი შეწყვეტილი ორსულობა. მეგონა რომ შვილს ვეღარას დროს გავაჩენდი, თუმცა დღეს უკვე 34 კვირის ორსული ვარ. დიახ, თრომბოფილიის დიაგნოზით. ყოველ დღე მუცელში ნემსებს ვიკეთებ, ვიტარებ კვლევებს. გზა რთულია, თუმცა წინ დიდი ბედნიერება მაქვს. ამ პაციენტის შემთხვევაში ორი შეწყვეტილი ორსულობის მთავარი მიზეზი თრომბოფილია. 21 საუკუნის რეპროდუქციული ჯანმრთელობის ერთ-ერთი დიდი გამოწვევა. დღეს საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ემოციური იქნება ეს თემა ორსულებისთვის და მათთვის, ვინც გეგმავს ორსულობას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია. მას შემდეგ, რაც გავიგებთ, რომ ჩვენს ორგანიზმში ახალი სიცოცხლე ჩაისახა, რა თქმა უნდა, ბედნიერებისა და მოლოდინის მთელი ცხრათვე იწყება. მაგრამ ეს პერიოდი ბუნებრივია უკავშირდება გაურმაგებულ პასუხისმგებლობას და მუდმივ შიშს, რომ დაწყებული ორსულობა მთელი ცხრათვე მართოთ და მივიდეთ ბოლომდე. განსაკუთრებით თუ ეს პირველი ორსულობაა, ხო, ანუ აი ყველაფერზე მაშინ ფიქრობს, ხო? იმიტომ რომ გამოუცდელია. რა თქმა უნდა. გოგო და არიცი ზუსტად როგორ უნდა მართოს ეს პროცესი. რატო არის საშიში და რატო არის ყოველთვის შიშთან ეს პერიოდი დამოკიდებული? სამწუხაროდ არის ხოლმე შემთხვევები და არც ისე იშვიათია, რომ ნაყოფი წყვეტს არსებობას, გულისცემა უჩერდება და ორსულობის შეწყვეტის მიზეზი ბუნებრივია, რომ არის განსხვავებული. ამას ექიმი ადგეს პაციენტის ანამნეზის მიხედვით, მაგრამ როგორც თავად ექიმები და სპეციალისტები ამბობენ, ძირითადად და განსაკუთრებით ამ ბოლო დროს ორსულობის შეწყვეტის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სწორედ თრომბოფილია, რაზეც დღეს ვსაუბრობთ. ეს არის დიაგნოზი, რა დროსაც სწორი მკურნალობის ჩაუტარებლობის შემთხვევაში ნაყოფის დაკარგვის ალბათობა სამწუხაროდ თითქმის 90%-ია. ამიტომაც ამ თემის მნიშვნელობიდან გამომდინარე დღეს ვეცდებით სამედიცინო რუბრიკაში გაგიზიაროთ კონკრეტული რჩევები, როგორ უნდა მართოს პაციენტმა თრომბოფილია და რა რისკებს უკავშირდება ზოგადად ეს დიაგნოზი, ასე რომ თუ ხართ ორსულად ანგეგმოთ ორსულობას, ორმაგად ყურადღებით უნდა გვისმინოთ. გეთანხმები თამარ, რომ თემა ნამდვილად აქტუალურია და შესაბამისად საინტერესოა და აბსოლუტურად ყველა უნდა იყოს შეარაღებული, გაფრთხილებული და ყველა უნდა იცოდეს, რომ ამ შემთხვევაში თუ არის თუ ეს დიაგნოზი დაისვა, როგორ უნდა მოიქცეს, ვის მიმართოს და ასე შემდეგ. მოდი ავხსნათ ჯერ რა არის ხო თრომბოფილია. თრომბოფილია ისეთ პათოლოგიათა ჯგუფია, რომელთა დროსაც სისხლი მეტად სწრაფად დედდება და წარმოიქმნება მიკროთრომბები. მე შევეცდები პოპულარულ ენაზე ავხსნა ეს ყველაფერი. მიკროთრომბები, რომლებიც სისხლძარღვის სანათურს ავიწროვებს ან ახშობს. ამის ფონზე კი ირღვევა სისხლის მიმოქცევა. ამიტომაც შეიძლება ითქვას, რომ თრომბოფილია მიდრეკილება თრომბის წარმოქმნის, ასეთ შეიძლება რომ უწოდოთ. ის შეიძლება იყოს შეძენილიც და შეიძლება იყოს თანდაყოლილიც. თრომბოფილია თავისი შედეგებიდან გამომდინარე აქტუალურია მედიცინის მრავალ დარგში, თუმცა განსაკუთრებით საყურადღებო და მნიშვნელოვანია სამეანო რეპროდუქციულ პრაქტიკაში. სამეანო პათოლოგიის მიზეზია პლაცენტის სისხლძარღვების თრომბოზი, ნაყოფის უჟანგბადობა, ჰიპოქსია, რაც საბოლოოდ თვითნებურ აბორტსა და ორსულობის შეწყვეტას იწვევს. უფრო რომ გავშალოთ ეს ნაწილი, მოდი ჩამოთვალოთ თრომბოფილიის რისკები. ორსულობის შეწყვეტა, წარუმატებელი ინვიტრო განაყოფიერება, ნაყოფის ზრდის შეფერხების სინდრომი, პლაცენტის ნაადრევი აცლა, ნაადრევი მშობიარობა, ეკლამფსია ან პრეეკლამფსია. კი ბატონო, როდესაც ნაყოფს კარკავს ქალი, რა თქმა უნდა, მათი უმეტესობისთვის ეს პროცესი არის რთული, ემოციური, ხშირად უჭირთ ხოლმე ამაზე საუბარი და როდესაც უკვე ბავშვს გააჩენენ, შემდეგ ყვებიან მაგალითებს. აი ეს განცდა ყველაზე კარგად დავინახეთ, როდესაც სოციალურ ქსელს გადავხედეთ სამედიცინო ჯგუფებს. იქ გოგონები წერენ გამოცდილებაზე, როგორ გაიარეს რთული გზა. მათი მხრიდან სოციალურ ქსელში კომენტარებში ძირითადად ისმის ერთი მთავარი შეკითხვა, ვნახავთ ახლა ამ კომენტარებსაც. მაგალითად, მე აქვს
მაქვს თრომბოფილია და როგორ შევინარჩუნო ნაყოფი? ან გოგონებო, როგორ დავადასტურო, მაქვს თუ არა თრომბოფილია და როგორ მართო ეს პროცესი? ძალიან ბევრი სამედიცინო თემა მოგვიმზადებია, ხო? თარდა ძირითადად ვცდილობთ, რომ კონკრეტული მაგალითები მივაწოდოთ მაყურებელს, რაც არის პაციენტის მხრიდან, იმიტომ რომ ეს ყოველთვის არის სასიამოვნო, უბრალოდ დასამახსოვრებელია კონკრეტულ შემთხვევას რო ყვები და კონკრეტულ მაგალითს. ეს უფრო ამახსოვრდება მაყურებელს, რა თქმა უნდა. დიახ, და აი არ მახსენდება რომელ სამედიცინო თემაზე ამოვიკითხეთ ამდენი კომენტარის სტატუსი გამოხმაურება, რაც დაგხვდა თრომბოფილიის გარშემო. მათ შორის ჩვენ ერთი პაციენტი ჩავწერეთ, რომელმაც რთული გზა გამოიარა, სამი შეწყვეტილი ორსულობა ჰქონდა, დიახ, თრომბოფილიის დიაგნოზის გამო, თუმცა დღეს მას ყავს ორი შვილი, რადგან სწორი მკურნალობა ჩაიტარა და დაადასტურა, რომ ჰქონდა თრომბოფილია მთელი 9 თვე. რა თქმა უნდა, ექიმის მეთვალყურე ის ქვეშ იყო და დღეს არის ორი გოგონაზე და ასე რომ მოვისმინა ძალიან საინტერესო ერთი კონკრეტული მაგალითი. სულობა, ჩემი თავიდანვე გართულებით დაიწყო და მიუხედავად მკურნალობისა და წოლითი რეჟიმისა, მაინც დადგა ის შედეგი, რომ 12 კვირამდე შემიწყდა ორსულობა. გარკვეული პერიოდის შემდგომ დადგა მეორე ორსულობა, თუმცა მე ჯერ ჩემი დიაგნოზის შესახებ არაფერი არ ვიცოდი, რომ მქონდა გენეტიკური თრომბოფილია, შესაბამისად არც მკურნალობას მიმართავდი. თუმცა ღვთისმადლობით კარგად წარიმართა ეს 9 თვეც და ფიზიოლოგიური მშობიარობით სრულიად ჯანმრთელი გოგონა შემეძინა. ზოგჯერ არის ხოლმე ის იშვიათი გამონაკლისები, როცა ორგანიზმი უძლებს, ესე ვთქვათ, იმ ენერგიის ხარჯზე ერთი ორსულობის წარმატებით წარმართვას და ზოგჯერ ამასაც შეყავს ადამიანი ხშირად შეცდომაში, რომ ერთი ხომ გავაჩინე და ალბათ ეგ პრობლემა არ მექნება, თუმცა ჩემ შემთხვევაში შემდგომ დედაც გამოვიკვლიეთ და დედისგან მაქვს თრომბოფილია. თუმცა ამის შემდგომ დაიწყო კიდევ რთული პერიოდი, როცა ორჯერ შემიწყდა ორსულობა 12 კვირამდე და მიზეზად ვერც ვერაფერს ვერ ვიღებდი პასუხს და ხშირად მეუბნებოდა სხვადასხვა ექიმი, რომ ესე პატარა ვადაზე მიზეს ვერც გავიგებთ, რა უნდა გამოვიკვლიოთ. და შემდგომ ერთ-ერთმა ექიმმა მითხრა, რომ კვლევებს აზრი აქვს, მოდი აუცილებლად დავიწყოთ, გამოვიკვლიოთ. ახლა მყავს ორი გოგონა. მშობიარობის შემდგომაც ძალიან აქტიურად ვიყავი ექიმთან კონტაქტზე, რომ შესაბამისი მკურნალობა როდის შემეწყვიტა. და ჩემი გამოცდილების მოტივაციაც არის ის, რომ ვისაც აქვს მსგავსი პრობლემა, ვინც ხშირად მიზეს ვერ იგებს, ან უბრალოდ ეუბნებიან, რომ ესეთ მცირე ვადაზე ვერც ვერაფერს გაიგებ, ყოველთვის აქვს აზრი კვლევებს, სწორ კონსულტაციას, სწორ რეკომენდაციების გათვალისწინებას და მიხარია, რომ დღეს უკვე ეს დიაგნოზი შესწავლილია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს რესპონდენტს, რომ ისაუბრა ამ თემაზე, საინტერესო შემთხვევაზე მოვისმინეთ. კითხვები ბევრია და ახლა უკვე სტუმართან ერთად გავარკვევთ, როგორ უნდა ვმართოთ თრომბოფილია, ისე რომ არც დედას და არც ნაყოფს საფრთხე არ შეექმნას. სტუდიაში გვიერთდება დაკა კაპანაძე, მე ან გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი, ორსულობის და ჰემოსტაზის პათოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი. ქალბატონო დაკა, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი, მოგზანდით, დაიკავეთ თქვენი ადგილი, თემა ძალიან საინტერესოა, აი აქ თუ შეიძლება, საინტერესოა, აქტუალურია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი შეკითხვა აქვს მაყურებელს, ისევე როგორც ჩვენ. კი ბატონო, განსაკუთრებით პატარა გოგონებს, რომელსაც გეჯერ გამოცდილება არ აქვს და რომლებს გეგმავენ ხო ორსულობას. მოდით აი რესპონდენტის ან ბოლო შემთხვევიდან გამოვიდეთ, ხო? და აი იქ იყო ორი ვერსია, ერთი ექიმი მაუთხრა, რომ არ არის საჭირო კვლევები და პატარა ეტაპზე, როცა ასაკშივე პატარა მშობიარობა, ხო, ასაკო. ორსული არის, არ აქვს აზრი და მეორე შემთხვევაში ითქვა, რომ კი, გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად კვლევებს. რა სახის კვლევები უნდა ჩავიტაროთ? დავიწყოთ მოდი. რომელ ექიმს დაუჯეროთ ამოვიდან? აი, დიახ. ზოგადად თუ მткиცებით მედიცინის მიხედვით ვისაუბრებთ, ერთი შეწყვეტილი ორსულობის შემდგომ არც ერთი საერთაშორისო პროტოკოლი არ იძლევა რეკომენდაციას თრომბოფილიის სკრინინგის ჩასატარებლად. რა თქმა უნდა, თუ ეს არის პატარა ვადაზე შეწყვეტილი ორსულობა, გვიან ვადებზე შეწყვეტილ ორსულობაზე, რა თქმა უნდა, პატარა ვადაში რა მაინც დუ აუცილებლად ტრიმესტრის დანაკარგებით 12-13 კვირის ჩათვლით. თუმცა თუ ჩვენს გვაქვს 2 და მეტი შეწყვეტილი ორსულობა, რომელიც დღესდღეობით ითვლება ჩვეულ აბორტად, ორსულობა, რომელიც შეწყდა 22 კვირამდე,
Тромбофилии скрининги არის აუცილებელი და ამას გვკარნახობს ყველა საერთაშორისო პროტოკოლი. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენ ახსენეთ ბატონოთა, რომ ორი ფორმის тромбофилия არის გენეტიკური, არის შეძენილი. Მიუხედავად იმისა, რომ სამართავად შეძენილი тромбофилия, ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი გაცილებით უფრო რთულია ვიდრე გენეტიკური тромбофилия. Ორი შეწყვეტილი ორსულობის შემდგომ პირველ რიგში უნდა ჩატარდეს ანტიფოსფოლიპიდური სინდრომის სკრინინგი, ანუ შეძენილი тромбофилиის სკრინინგი. Და ნუ შემდეგ ფორმიდან გამომდინარე იგეგმება. Ну тактика იგეგმება. Тактика. Да რა არის тактика? Упро хшират რა სახის მკურნალობას. А, როგორც წესი, тромбофилиის ძალიან იშვიათი ფორმა არსებობს, რომელიც მოითხოვს სანამორსულობა დადგება, მანამ დაიწყოთ მკურნალობა და ძირითადი тромбофилиის ფორმები მოითხოვს მკურნალობის დაწყებას ორსულობის დადგომისთანავე. ყველა შემთხვევაში აუცილებელია ეს. Тромб диагноз ეს შემთხვევაში კურნალობა. ნახეთ, ჩვენ გვქონდა მონაცემები, რომ აი თუ დადგინდა тромбофилия, ეს პაციენტი განწირულია მთელი 9 თვის მანძილზე უნდა იკეთოს ანტიკოაგულანტური თერაპია, რომელიც ძალიან რთულია პაციენტისთვის, ჯერ ამის ახსნა, რომ აი თქვენ ისეთი დიაგნოზი გაქვთ, რომ ორსულად როცა იქნებით, ისედაც ემოციურად დატვირთული პერიოდია, რომ აი მთელი თვე, მთელი 9 თვე უნდა იკეთოთ ისა. დღესდღეობით ეს შეხედულება შეიცვალა, იმიტომ რომ მოხდა тромбофилиის კლასიფიცირება. ჩვენ შევძელით ეს. არსებობს დაბალი რისკის, მაღალი რისკის тромбофилия და შესაბამისად თუ რომელი ფორმის тромбофилия გვაქვს, იქიდან გამომდინარე წდება ტაქტიკა. რაზეა ეს რისკები დამოკიდებული? ანუ რა გამაჩვენებლებია? რა ფორმის, რომელი ფორმის тромбофилия ეს არის, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი და არის კიდე დამატებითი რისკ ფაქტორები. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ препараты, რომელიც მოიხმარება, препараტები უფრო სწორად, ეს არის ანტიკოაგულანტები, მარტივანაზე გამათხელებელი და ანტიაგრეგანტები. ანტიაგრეგანტები არის ასპირინის შემცველი препараტები, რომელიც მცირე დოზის მოხმარების უფლება ჩვენ გვაქვს მიანგებულებს ორსულებში, დიახ, მცირე დოზის ასპირინი. ეს препараტები შეიძლება ექიმა გადაწყვეტოს და დანიშნოს ორსულ ქალთან, მიუხედავად იმისა, აქვს მას тромбофилия თუ არ აქვს მას тромбофилия. იმიტომ რომ არის დამატებითი რისკ ფაქტორები, რომლის აი შეჯამების საფუძველზე ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ ამ პაციენტს კი ჭირდება გამათხელებელი მთელი ორსულობის მანძილზე. მაგალითად, ანუ საერთოდ შეიძლება არ იყოს тромбофилия, ჭარბი წონა ორსულებში, ასაკი, დამძიმებული ოჯახური ანამნეზი, დამძიმებული სომატური ანამნეზი, ანუ სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები. ამიტომ ძალიან ხშირია, როდესაც საერთოდ შეიძლება არ გქონდეს тромбофилия, მაგრამ ამ ჯგუფის პრეპარატი გქონდეს, მაგრამ შეგვიძლია შეიძლება გქონდეს, მაგრამ კურნალობა ამ შემთხვევაში არ არის შემთხვევაში არ იყოს საჭირო, ხო? იმიტომ რომ ყველა ფორმის тромбофилия არ მოითხოვს დღესდღეობის ანტიკვარ. უბრალოდ დაკვირვება უნდა ალბათ, ხო? და ანუ ანალიზების ჩატარება პერიოდულად. რისკების გათვლა და მე რე რა თქმა უნდა მოვწერ. იცით რა მინდა კითხოთ, აი თქვენ თანხლები დაავადებები ახსენეთ და არიან ორსულები, რომელთაც ქრონიკული დაავადებები აქვთ, ორსულდებიან და რა თქმა უნდა ამ დაავადებას აკონტროლებენ შესაბამის სპეციალისტები. აი ამ დაავადებებიდან რომელია მაინც რისკჯგუფი? რა თქმა უნდა არტერიალური ჰიპერტენზია, რომლის რიცხვი ძალიან გაიზარდა ახალგაზრდა რეპროდუქციული ასაკის კალეში. შაქრიანი დიაბეტი შეიძლება იყოს? რა თქმა უნდა, შაქრიანი დიაბეტი, ქრონიკული ვარიკოზული დაავადება, როდესაც სახეზე გვაქვს გამოხატული ვარიკოზული განსაკუთრებით ღრმა ვენების პრობლემა. კიდურებზე განსაკუთრებით ქვედა კიდურების და კიდევ სხვა უამრავი დაავადება, რომელიც არის გასაკვირი. და ანუ ეს კომპლექსურად სამართავია, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, კომპლექსურად მომიჯნე სპეციალისტებთან. აა, ეხლა რო ვიფიქრე, არის სამი კატეგორია, მაგალითად, გოგონები, რომლებიც ჯერ გათხოვილი არ არიან, ახალი გათხოვილები არიან, ან ახალი ორსულია ორსულობა. სამივე შემთხვევაში უნდა სასურველი არის გაკეთდეს გათხოვებამდეც, ან ახალ გათხოვილმაც გაიკეთოს და კიდევ ერთი, როგორ გაიკეთოს, ანუ როგორ მიმართოს тромбофилиაზე ტესტი, ესე ქვია ამას? რა თქმა უნდა, დიახ, კი ბატონო. ნახეთ, არსად არ ხდება тромбофилиის სკრინინგის ჩატარება. მოდი ნახავ, მაქვს თუ არა тромбофилия, იმიტომ რომ გეგმა ორსულობას. ეს არის არასწორი მიდგომა. тромбофилиის სკრინინგს სჭირდება თავისი ჩვენება.
ერთ-ერთი ჩვენება, ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ არ უნდა გამოგვრჩეს, კატეგორია პაციენტებში, რომელიც გეგმავს ორსულობას და ჯერ არ არის. ეს არის დატვირთული ოჯახური თრომბოტიკური ანამნეზი. ანუ ოჯახში პირველი ხაზის ნათესავებში 50 წლამდე განვითარებული თრომბოზის ეპიზოდი, ხა ჩვენ დადასტურებით ჩვენ ქვეყანაში ჩვენ არა გვაქვს ეს პათოლოგ-ანატომიურ კვლევებს ხშირად არ ვაკეთებთ. ამიტომ ხშირად პაციენტები ამბობენ, რომ კი, აი ვიცი, რომ ზუსტად თრომბით გარდაიცვალა. ეს არის ერთ-ერთი პირველი ჩვენება, როდესაც პაციენტი უნდა შემოწმდეს გენეტიკური ფორმის თრომბოფილიაზე და არა შეძენილ თრომბოფილიაზე. და სიმპტომი რამე და ისეთ კითხო, აი დაუშვათ, აი არის შემთხვევები, ხო, როდესაც ფეგმძიმე ხო 20 კვირამდე შეიძლება არ მივიდეს მე ან გინეკოლოგთან, ხო, შემოწმებაზე. ძალიან ცუდია. ხო, ხო არის, მაგრამ ცუდი. როგორ არის? ძალიან ბევრი. ცუდია, მაგრამ ახლა ჩემგან არ გესწავლებათ, ხო? არის. ნახეთ, ანუ საითკენ მიმყავს შეკითხვა. სიმპტომი გავიგე გენეტიკური დაატვირთვა, უნდა მივაქციოთ ყურადღება, მაგრამ სიმპტომურად თუ შეიძლება რამე გამოვლინდეს, რომ ჩვენ ვივარაუდოთ, რომ აი ხო არ არის თრომბოფილია და ჩავიტარო სკრინი. სამწუხაროდ თრომბოფილიის ესეთი სიმპტომატიკა ორსულობის დროს არ არსებობს. არ არსებობს. არ არსებობს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ თრომბოფილიის მატარებელ პაციენტებმა შეიძლება იდეალურად იმშობია, რომ გააჩინონ ერთი ნაყოფი, ისე რომ არ ქონდეთ არანაირი პრობლემა და მეორე ორსულობის დროს ეს პრობლემა, ამ პრობლემამ იჩინოს პირველი ნაყოფის ჩენის შემდეგ მე ვიცი ესეთი შემთხვევა, ძალიან გარდაიცვალა გოგონა, რომელმაც გააჩინა ბავშვი და ბავშვი ყო რამდენიმე დღის თუ არ ვცდები, ნუ თვის ყოველ შემთხვევაში და გარდაიცვალა. ამიტომ მშობიარობის შემდეგ უკვე როგორ ხდება მეთვალყურეობა, როცა ან რა რეკომენდაციას აძლევთ თქვენ ახალ მშობიარებს, რომლებმაც უკვე გააჩინეს ბავშვი, რა კვლევები უნდა ჩაიტაროთ? დიახ, აი თუ შეიძლება 9 თვის განმავლობაში, ხო, არანაირი რისკი არ იყო, აი შემდეგ უკვე გააჩნდა ეს რისკი. რა თქმა უნდა. მკვეთარ შობადობა და ნეონატალური, ახალ ნეონატალური ნაყოფის სიკვდილი, ანუ სიკვდილი, რომელიც დგება პირველი 7 დღის მანძილზე ბავშვის დაბადებიდან, არის რა თქმა უნდა ჩვენება თრომბოფილიის სკრინინგის. ამ შემთხვევაში დღესდღეობით ფტარშობადობა და ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი 2021 წლის ამერიკის კოლეჯის მონაცემებით უკვე სინონიმი გახდა. ამიტომ რა თქმა უნდა, ასეთი ანამნეზის მქონე პაციენტი უნდა ამ პაციენტს უნდა ჩაუტარდეს კლინიკი თრომბოფილიაზე და შემდეგი ორსულობა დაიგეგმოს იმ ფორმიდან გამომდინარე, თუ რა იქნება დიაგნოსტირებული და იმართოს იმის მიხედვით. და ასევე დედა გარდაიცვალა, იყო ასეთი შემთხვევა, რომ დედა გარდაიცვალა და დარჩა პატარა ბავშვი, ხო, და ნუ დიაგნოზი დასვეს, ეგრო გარდაიცვალა. მიუხედავად, ნახეთ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ისაკითხი, რომ ყველა ვიცით, რომ არსებობს თრომბოფილია. ყველა ვაკეთებთ ტესტებს, ყველა ვიცავთ და რეკომენდაციებს ცებს და ვატარებთ თერაპიას. მაგრამ განვითარებულ ქვეყნებშიც კი, ანუ დაახლოებით 10%-ამდე დედათა სიკვდილობა მაინც თრომბოზული გართულებებით ხდება. რა თქმა უნდა, ეს მიუთითებს იმას, რომ თრომბოზის გამომწვევი მიზეზების დიაგნოსტიკა ყოველდღე განახლებადია. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ამას არ ჩამოვრჩეთ. განახლებასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, აი თქვენ ახსენეთ, რომ მაგალითად ჩვენც ვიცით ძალიან ბევრი რომ ადამ ორსულები, რომლებიც 9 თვის განმავლობაში იკეთებდნენ მუცელში ნემს. თქვენ კი თქვით, რომ ეს ხა შეიცვალა მიდგომა, სხვა არე ტაქტიკა, მაგრამ ასე უცებ არ დამოყირავდა ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი ექიმი ისევ შეიძლება უნიშნავდეს. ანუ საბოლოოდ რომ ვუთხრათ პაციენტებს, რომლებიც ახლა ჩვენ გვისმენენ, რომ შეიძლება თუ არა ჯერ კიდევ ექიმმა ისევ დანიშნოს 9 თვის განმავლობაში ეს ნემსი. რა თქმა უნდა შეიძლება და უმრავლესობა შემთხვევაში ჩვენ ესეთი შემთხვევები გვაქვს. ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც ჩვენ ვეჩეხებით პრაქტიკოსი ექიმები, არის თრომბოფილიის სწორი დიაგნოზის დასმა. ძალიან ესეთი აპონენტური მეცნიერები ცოტა ცინიზმით ამბობენ, რომ აი არის ყო ამდე ხანს თრომბოფილია და ამდენი თრომბოფილია საიდან მოვიდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვემხრობით იმ თემასაც და ეს არ არის მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემა, ზოგადად ეს არის ახალი დაავადება და ახალი დაავადების პრობლემა, რომ
ან ჰიპერდიაგნოსტიკაშია პრაქტიკოსი ექიმი, ან არის ჰიპოდიაგნოსტიკაში. ამიტომ ჩვენ კაცრად გაგვიწერეს თრომბოფილიის სასკრინინგო ტესტები. რა არის თრომბოფილია და რა არ არის თრომბოფილია და არის მაგალითად კოაგულაციის დეფექტი, სადაც მიდგომარე აბსოლუტურად განსხვავებული. ამიტომ ძალიან ბევრია დამოკიდებული ექიმზე, ის რას ჩათვლის თრომბოფილიად და მე როგორ მართავს ამ პაციენტს. თვითონ პაციენტი ამის გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, ვერანაირად, იმიტომ რომ ანალიზ პაციენტი ვერ გაშიფრავს. ეხა შეიძლება გაშიფრო რაღაცადაც ნორმა გიწერია, რომ აქედან აქამდეა განთლებულმა პაციენტმა, მაგრამ თრომბოფილიის პასუხი უნდა და ეს პრეპარატი არ უნებს ნაყოფს, ხო, რაც მთავარია და ნეგატიურად. პაციენტი არ უფარიერს, ვერ კვეთს პირველ რიგში და ეს არის ყველაზე დიდი პრივილეგია ამ პრეპარატის, თუმცა ანტიკოაგულანტური თერაპია არის უსერიოზულესი თერაპია. Да ის თუ არ არის რაციონალურად დანიშნული და არ არის ინდივიდუალური დოზები შერჩეული კონკრეტულად. ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ტიპის თერაპია, რა თქმა უნდა. ნებისმიერი სხვა ტიპის, მაგრამ ეს ყველა ეს ერთ-ერთი სენსატიური თერაპია. იქ შეიძლება მივიღოთ ძალიან ბევრი გართულება და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს გართულება შეიძლება გავრცელდეს არა მარტო ორსულობის პერიოდში, არამედ ორსულობის შემდგომის მერეც. ძალიან დიდი მადლობა უნდა მოგახსენოთ დაკა კაპანაძე, მე ანგინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი, ორსულობის და ჰემოსტაზის პათოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი.